Gagi Chalches. Te-a susținut. Cunoașteți patronului? Cine am douăzeci și cinci Gagi Chalches? Ahand Beverlyt în derogorțans, idev de tehnit. Tân își Gagi Chalches, cuvela caut da. Europat, Americat. Cine îi rătăm gât sus săxt aturcăbit. Magram mai întîi curcăbit. Sătet compartiș Europs, cecaz mțiunebs. Kagbes agent epsada săgul axrulabis badragebs. Metnierebis momtuniere blat nishnaman. Vrcebit X sadats ertizarit premiers, korumpirebuli qopili rektori, akademikosis kharisks, 5 utiani shekhvadris sanatsvo dachukebs, da arts konservator Edmund Burks daamadlebs metsnieri status. Ასეთით ხოვნა გვაქვს რომ ესე იგი აკადემიკოსის სტატუსი რომ მივანიჭოთ, რამდენად იქნება შესაძლებელი რა, თვითონ ახლა თავიდან Dia, ara, Burg Sara, baton Iraklis Romivani, ce-o tot? Am chatulat, ex-eleva ca o chestie, baton Iraklis, pe mine mai știu, mi-e de 600 de clienți, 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 mi-e de 600 de Roin Metraveli ახლა სტა ტელეფონზე ზარებს აღარ პასუხობს, მაგრამ ყოფილი რექტორის და ახლა უკვე მეცნიერებათა აკადემიის საბჭოს ხელმძღვანელის პასუხები თავის მართლება ანდაც არ მართლება საერთოდ აღარაფერს ნიშნავს. Roin Metraveli, ერთი Roin Metraveli რომ იყოს ყველაფერი ბევრად მარტივად იქნებოდა, მაგრამ ბევრად ცუდად არის თუნდაც მხოლოდ იმიტომ, რომ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლებსაც კი იმ ხარისხის გაჩუქება, რისთვისაც მთელი ცხოვრება იშრომეს, არაფრად ჩაუთვლიათ. Marci, cuvântul pe care îl tehnica are gânditare bun, roșeile pe pazel cu acțiuni. Mai tu mi-ai ruinat arsul ăsta, cum e, nu băiți? Ara, da, arci mai interesant. A, da, arci mai interesant. Corupțiul care e bebeț nobili. A, grumeli arari, corupțiul, mă nahă. Ele va da ta, da, mara, academia, s-o gândit, hofna, unda, s-o va de pirone, bebeț, slidan, ca să gândim. Arăți, și ele va sabati eu. Nici cu doctori, ასეთი წესი არსებობს, რომ დაცვის გარეშე, თქვათ, იყო საპატიო დოქტორი, იმიტომ რომ საქმეს აკეთებს და ცუდი არაფერი არ არის. საბჭოთა დროს იყო განსაზრული, მოდიოდა ზეიდან ყველაფერი. Ეხლა გაურკვეველია, მეცნიერების რომ იმდენად გაუფასურებულია საერთოდ დამოკიდებულება მეცნიერების ადმინო. თქვენც ესე იგი მიგაჩნიათ, რომ Ivațam, dacă se educat, arastorizare, loga ușua, escargia. Samart Lisadia Codexa Bisotna Sajiro Sulatarari Simis Misa Hodratrom Corum Irebulida Nepotisti, Opili Rectori, Ahlat Samo Heleo Danesha Usatar Dahels, Magram Kartulot Nebaskera Sahal Hodam Sosatar Dauna Hausamashi Problema, Uprometis Levan Yoseliani Didimondome Bitguaboda, Uprosik Atis Pati Visemase, Is Levan Yoseliani Romelitz, Nepotismchi, Ombudsmanis Apparatis Chabarebidan, Maleve Amhiles. 83 წლის ადამიანს რომ ასე მოექცევი არა ყველაზე სამაყო რაც შეიძლება გააკეთო. Სხვა ყველაფერი მეორე ხარისხოვანია. Ასე კი რომ ინდულგენცია არ არის, როცა საქმე კანონის დარღვევას ეხება, ეს ამ ქვეყანაში ყველა იურისტმა იცის. ისიც რომ აკადემიკოსის ხარისხის გაჩუქება დანაშაულია. Ფაქტობრივად სახალხო დამცველი ირიბად თუ პირდაპირ ამართლებს კორუფციას ადამიანის ასაკის გამო, რაც არის წარმოუდგენელი ფაქტი. მნიშვნელოვან თანამდებობებს იკავებენ ადამიანები, რომლებიც უპრინციპო ერთგულებით გამოირჩევიან ხელისუფლების მიმართ და ხედავთ იმასაც, რომ ეს ადამიანები ყველაფერზე არიან წამსვლები, იმისათვის რომ უბრალოდ მოიპოვონ ხელისუფლების კეთილგანწყობა. Როცა ვამბობთ, რომ როინ მეტრაველი ერთი საბჭოთა აგიტატორი, კომპარტიელი და უნივერსიტეტის კორუმპირებული ყოფილი რექტორი კი არა, ქართული ოცნების სახე და კრეფსითი სახელია, ამის ბევრი სხვა მტკიცებულებაც არსებობს. Მაგალითად, ხელოვნების ოკუპაციის ბოლო ფაქტი კინოცენტრში, სადაც თეა წულუკიანმა პრობაციის ეროვნული სააგენტოს ხემძღვანელის ყოფილი მოადგილე კობა ხუბუნაია დირექტორად დანიშნა. კინოცენტრში დაასაქმა პოსტივის წამყვანიც, თანამშრომლებს კი რეორგანიზაციის შესახებ ბრძანება ფოსტით გაუგზავნეს. Მიმდინარე რეორგანიზაციის პროცესი არ უნდა ჩატარდეს კობა ხუბუნაიას მიერ, დირექტორის მოვალეობის შემცვლელობის მიერ და ეს უნდა მოხდეს სამართლიანი არჩევნით, ადამიანს უნდა შეეძლოთ კანდიდატობის წარმოყენება, პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს არის რაღაც ხანგრძლივი ტერორი და ღირსების შელახვა თანამშრომლებისადმი, იმ განცდის ჩანერგვა, რომ არანაირი ბერკეტი არ გაქვს, არანაირი ძალაუფლება და მუდმივად ელოდები, როდის მოხდება რაღაცები, რასაც ადამიანები წყვეტენ, რომელიც თვალით არ გინახავს, საერთოდ კინოსთან არანაირად დაკავშირებული პირი არ არის.
არის, რომელმაც გამოაცხადა რეორგანიზაცია, რაც არის სავარაუდოდ და აშკარად დასჯის მეთოდი. Zustat ase gatavisuples ერთი წლის წინ ეროვნული მუზეუმის თანამშრომლები ფოსტით გაგზავნილი ზუსტად ერთი ფურცლით, სადაც ეწერა რომ არა კომპეტენტურები არიან. Ოღონდ კომპეტენცია წულუკიანმა იმ მეცნიერებს დაუწუნა, რომლებიც ეროვნული მემკვიდრეობის საცავებში მთელი ცხოვრება მუშაობდნენ და ამ საგანწურს მსოფლიოს აცნობდნენ. Პროფესიონალური ლაპარაკი არ ყოფილა მიზეს ჩემი გათავისუფლებისას უბრალოდ ვერ ხედავ. Ასე გადაიბარა ქართულმა ოცნებამ ყველა სახელოვნებო თუ სასწავლო სახელმწიფო დაწესებულება, კულტურის ცენტრები და ყველა საბიუჯეტო ორგანიზაცია, საიდანაც ოდნავ საფრთხე იგრძნეს. Ქართული ოცნება დღეს უარყოფს, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციებში სასურველ კადრებს ნიშნავენ. Ამბობენ, რომ ერთკაციანი არჩევნებიც არჩევნებია. Თუმცა სატელევიზიო არქივის შევარდნაძის დროს იგივე როინ მეტრეველის უნივერსიტეტის რექტორად არჩევის ფაქტსაც ინახავს. Ზუსტად ისე დანიშნეს კომპარტიელი ისტორიკოსი თესეუს ხემძღვანელად, როგორც გასულ წელს ქართულმა ოცნებამ დანიშნა მაგალითად ჯაბა სამუშია ჯავახიშვილის უნივერსიტეტის რექტორად. Დღევანდელი რექტორი ღია კენჭისყრით იქნა არჩეული უნივერსიტეტში დიდ საბჭოზე და არ აღმოჩნდა არც ერთი თავშეკავებულიც კი და მოწინააღმდეგეზე ლაპარაკი ზედმეტია. Უბრალოდ მე მეეჭვება, რომ როდესაც ასეთი კენჭისყრა ტარდება ერთ კონკრეტულ ინსტიტუციაში, ვთქვათ უნივერსიტეტში, მაშინ ბუნებრივია ასეთი არჩევნები ტარდება მთელ საქართველოში, როდესაც ვირჩევთ პრეზიდენტს ან პარლამენტს. უალტერნატივო კანდიდატები არის მარტო, არა მარტო პრეზიდენტის პოსტზე და ვთქვათ პარლამენტში, არამედ უალტერნატივო კანდიდატები არის ყველგან. Და ბოლოს, რადგან როინ მეტრეველი შევარდნაძის ხელისუფლების კორუფციის სიმბოლოდან, ქართული ოცნების სიმბოლოდან სრულიად დამსახურებულად იქცა, უბრალოდ იცოდეთ, რომ კომპარტიელები არ იცვლებიან. როინ მეტრეველი 2023 წელს მთავარ არხზე. ისიც რა გითხრათ, ისეთი თაღლიძური გადაცემა კუში, უნდა მოსულ გაკეთებული, როგორ მელაპარაკებით. იგივე როინ მეტრეველი 2000-იან წლებში დამოუკიდებელ მედიაზე. Ver movares presas. Ver movares parlamentares presas. Ver movares presas. Presas unda tavisi kadori. Miaro da tavisufali presa, magra ara nazirulobita, pinsulobita. Ara agirashe.